Am găsit ce mă la mazib, da ce mă să acvarle po. Ești și tu uit. Așa tine a fost schit, hoșe mă uit. Dacă tu imazeți să o prerogurunda mă uvicțet, roța șehudit, obsult, smagram, vervart, mastan. Ეს ზოგჯერ სასოწარკვეთაში აგდებს ადამიანს. Აი მე კიდე სასოწარკვეთაში ისმაგდებს, რომ ესეთი დიდი ტუჩები რომ აქვს და სინამდვილეში ეს დიდი ტუჩები არ მაქვს. Არა, ხუმრობ ახლა. Მეგობრებო, აქ ჩვენ ერთ რამეს ვეჯახებით. Მე ამას ხშირად ვსაუბრობ. Da, კიდე ხშირად ვისაუბრებ ალბათ რომ ზეციური ძალები მოგესალმებით ჩემო მიერთნენ. Ჩვენ საუბრობთ სწორედ აი ამ კითხვასთან დაკავშირებით, რაც ჩემს შუბლზე მაღლა და უჯრაში წერია. Ერთი სიტყვით, კიდევ ბევრჯერ ვისაუბრებ იმაზე, რომ ზეციური ძალების მიერ ჩვენ გვაქვს ეხლა დიდი გამოცდები. Თქვენ თუ ჩემს ვიდეოებს თვალსადევნებით YouTube კანალზე, მე ხშირად წერდი იმას, რომ როდესაც რუსეთი უკრაინის ომი დაიწყო, ეს იყო დიდი გამოცდა იმ სულებისა, რომლებიც იყვნენ, როგორ გითხრათ, რომლებიც დაიწყეს წყევლა. Და მე ვაფრთხილებდი ამათ ყოველ კომენტარში, რომ ფრთხილად გამოცდა. Ხა რა ხდება, რა გამოცდის წინაშე ვდგავართ ჩვენ, როდესაც ჩვენ ტყუპსულს შევხვდით, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს იმის საშუალება, რომ მასთან ვიყოთ. Ანუ საშუალების არ ქონა, ეს შეიძლება გამომდინარეობდეს, რომ ის ტყუპისული უკვე დაოჯახებულია, ან ის ტყუპისული უკვე გარდაცვლილია, ან ის ტყუპისული სხვასთან არის, ან ის ტყუპისული ნუ მოკლედ ერთი სიტყვით მრავალი მიზეზი არსებობს, სხვაგან ცხოვრობს და ასე შემდეგ. ჩვენ ვართ ერთი გამოცდის წინაშე. Თუ ზეციურმა ძალებმა ასე ინებეს, რომ თქვენი ტყუპისული სწორედ მაშინ გაგეცნოთ, ამაზე ვისაუბრე წინაზეც, მაგრამ ახლა კიდე ვისაუბრებ, სალამითია. Თუ თქვენი ტყუპისული სწორედ მაშინ შეგახვედრეს ზეციურმა ძალებმა, რომ თქვენ მასთან ურთიერთობა არ შეგიძლიათ რაღაცა მიზეზების გამო და დუალური სულისგან განსხვავებით სწორედ ტყუპისულის ბარიერი გადასალახი არის სწორედ ეს ბარიერი, რომ გარე სამყარო უშლის ხელს და არა შინაგანი სამყარო ერთად ყოფნას, მაშინ ჩვენ გვევალება ერთი რამ, რომ გავიგოთ თუ რა ბარიერია გადასალახი. ეხა არსებობს გზა. Როდესაც ადამიანი შეხვდება ტყუპსულს და ნახავს, რომ მას უკვე ოჯახია, ყავს, რას შვება, იცით? მიმართავს ბოროტ ძალებს და მისი გადაწყვეტილება, რასაც მე არ მივესალმები, მაგრამ ყველა ადამიანს თავისი გადაწყვეტილების ნება და უფლება დაუტოვა ღმერთმა და მე რა უფლებით უნდა შეუშალო მას ხელი, მაგრამ მე მოვუწოდებ ხალხს, რომ შეგიძლიათ მიმართოთ ყოველთვის იმ ძალებს, რომლებიც არიან მარადიული. Და მარადიული ძალები არიან ზეციური ძალები. Თუ თქვენ ბოროტ ძალებს მიმართავთ და რაღაცა ხერხებით, ჯადოებით, შელოცებით, ჭყიბაობებით და ასე შემდეგ დააშურებთ და დაანგრევთ ამ ოჯახს, თქვენ მასთან ვერასოდეს ვერ მოხვდებით უსასრულობაში. Ეხა უსასრულობაში რა არის? თქვენ შეიძლება რაღაცა დროის მანძილზე მესამე განზომილებაში აქ მასთან ერთად იყოთ, მაგრამ როდესაც გახვალთ უკაცრავად და თქვენი სულები ისე დაიშლება, რომ როგორც დაგიბარებია. ანუ თქვენ მარადიულობაში ვერ გადაიზრდებით, ხვდებით? ჩვენ მიზანი, ეხა ვისი მიზანიც არის, რომ მარადიულობას შეუერთდეს, ანუ ღმერთს, მამაზეცია შეუერთდეს, ხო? მისი მიზანი უნდა იყოს ის, რომ სწორი ნაბიჯები გადადგას. Სწორი ნაბიჯები რა არის ეხლა, ხო?
Sorry, n-am bici pe aris, is rom irvel rikshi gaikos. Rat om mohta is, rom zeci urma zaleb ma, gatravat, zeci urma zaleb ma daușes, da scoret im dros și ahodrez est opisule piertmanec, rodesac mat act. Isetim tkomareoba rom advilat arikneba mati erta certeba. Cum unda iti sa deta me magali dat xirat sau probxome chems me uglestan am tememze da iser tuli procesie zalian isaris rogurt ceseti ide vertxal vaxeneb mokudi daiba de procesi anu tkven unda shetzlot charchos gargueva da romeli charchos gargueva mesame ganzomilebis charchos gargueva. Mesame ganzomileba aris soret is materialuri samgaro, romelisit chven sul tsota, tchutmedia ta tsleuli tsorobt. Ai tchutmedia ta tsleuli smanzeze, chvens genetica si chatserile esrom chven bholot materia si varsebot. Chdebit. Arsebobs charcho, amiskan shekmnili charcho, romelis na gavarguiot ta gavidet, ta vtkuat rom mholot. Mesame ganzomileba, nura sukatsravat, chven arkchirdeba. Mesame ganzomilebashi chven chven tqupsultan tu gvsurs ai vnebit qopna, kho? Vnebit aris is rom vineba mibmuli tu vart mas emotsiurat, ese igi chven ise vnebashi vart. Chven ise mesame ganzomilebis samqaroshi vart da zetsiuri zalebis gamotsats sorets es aris. Khar tu arashen mzat gakhvide მეოთხედან მეხუთე განზომილებაში. Ანუ მესამე განზომილებიდან მეოთხე განზომილების გავლით მეხუთე განზომილებაში, სადაც შენ უკვე შენს მატერიალურ სამყაროზე ზედ დგახარ, ხვდები? Ანუ ზედ დგომა არის ის, რომ უკვე შენ ფლობ მას, ანუ შენს ის კი არ ფლობს, შენ ფლობ მას. Თუ აი მაგალითად შენ და შენი ტყუპი სული, უ რა თქმი რამეა, ხო? Აი მიგიზიდათ თქვენი მიზიდულობის ძალა უმაღლესი დონის არის. წარმოგიდგენიათ რა კარგი ამასთან, ყველაფერი იკარგება, ყველაფერი იშლება თუ თქვენ მის გვერდით ხართ, ხო? Ანუ სამყარო გავიწყდებათ. Მაგრამ თქვენ ხვდებით რა, რომ ჰეი, ან უნდა გადავდგა მე ის ნაბიჯი, რომელიც არის ბოროტი ძალების მიმართულებით გადადგმული, ან ის ძალები, რომლებიც გეუბნებიან, აი გაიზარდე შენში. გაწორთენი შენი თავი, გააძლიერე შენი თავი და თქვი, ეი, რაც არ უნდა ტკბილი იყოს მის გვერდით ყოფნა, მე მევალება გამოცდის ჩაბარება. აბა რა გამოცდის ჩაბარება? Რომ ჩვენ astralurshi chven ganuqoplebi vart. Ai amis gaazreba rom chven vart ganuqoplebi. Astralurshi ratsarunda materiis doneze daiqos suli, kho? Is ertia, erti sulia astralurshi. Ai magalitat tkven tu moakherxebt svadasva paralelur samqaroebshi gadasvas, tkven nakhavt tu ra tskhorebas gadikhart tkven tqupsultan. Me magalitat or paralelur samqaroshi vnakhe, tu ra mimartulebit vart, anu ra mimartebashi vart chem tqupsultan. Da, mi te gîtret, ert paralelur samqaroshi me mas da chven ertmanets ar vitsnobt jer. Da meore paralelur samqaroshi chven ertmanets shevurigdit. Ai eseti ragatsebia da am samqaroshi chven sadats vart ekhla, kho? Am samqaroshi chven gvevaleba im davalebis shesruleba, ra davalebasats gvatsleban chveni zetsiuri masstavleblebi. Zetsiuri zalebi. Ეს ძალები, რომლებიც აი ჩვენ გული, აი ხო როგორ არის ასე თქვა, ეს ზოგჯერ სასოწარკვეთაში აგდებს ადამიანს. აი სწორედ მაგას გასწავლიან. შენ თუ სასოწარკვეთაში ვარდები, გევალება, რომ ეს სასოწარკვეთა დაივიწყო. პირდაპირ ამ სასოწარკვეთაზე გაიმარჯვო. ხვდებით? Და რა არის ამ სასოწარკვეთაში სასოწარკვეთაზე გამარჯვება? Druis gargueva, anu gargueva, im materialuri samqaroshi, romel charchoshits chakvsves chven da gvitkhres rom tkven kholot khortsielshi iknebit bednierni. Rogorts iudeveli rabinebi amas moelodnen mesiisgan.
რომ აი ამ სამყაროში მესია მათ აყვავებდათ და თაფლების მდინარეებში აბანავებდათ. მაგრამ ეხა უკვე ჩვენ სულ სხვა ცნობიერება მოგვიტანა სწორედ იმ მესიამ, რომელიც ღმერთმა გამოგვიგზავნა და გვითხრა: „ეი, თქვენ თუ ვიღაცამ ჩარჩოში ჩაქსვათ, მე გამოგიგზავნით კაცს, რომელიც ამ ჩარჩოებიდან გაგიყვანთ.“ ეს იყო იესო ქრისტე, ხო? ეხა რატო ვახსენებ ხშირად იესო ქრისტეს? იცით კარგად, იმიტომ რომ მან მოგცა ჩვენ ის ტექნოლოგიები, ის ტექნიკები და ის ცნობიერება, რითიც გავარღვევდით ჩარჩოებს. ეხა ზოგიერთი ადამიანი, ვინც მას არ იცნობს და ვისაც გონია, რომ მხოლოდ რელიგია, რასაც გვიყვებიან ქრისტეზე, იმით გავალთ, არა, ეგრე არ არის. იესო ქრისტეს სიღრმისეული გარკვევა სჭირდება, თუ რას გვეუბნება და რას გვასწავლის ის ჩვენ. ბევრს არ აქვს ამის საშუალება და ისიც მკითხეს, რომ თამარ, შენ როგორ ეკონტაქტები ქრისტესო, ლოცვითო, ხატებთან დგომითო, თუ რა ტექნიკებით ეკონტაქტებიო და მინდა გითხრათ რა, ყველაზე ადვილი და ყველაზე პირველი, რაც ქრისტემ თქვა, ჩადის შენს გულში. ეს იქნება შენი გულისებრი ლოცვა, გულიდან წამოსული ლოცვა მოგინდება მაგ დროს, ხატის მთხვევა, ხატთან მისვლა, თუ ჯვრის ჩამოკიდება, ეს შენი გული მიგანიშნებს მაგას. მაგრამ ისე რომ მე ხატებთან მივიდე და დავდგე და იქ ის სანთელი დავანთო და ესე და ისე ლოცვას გამოუძახო, ეგ მხოლოდ გაბნევს, იმიტომ რომ შენ გარე სამყაროში უფრო ხარ, ვიდრე შიდა სამყაროში. როდესაც შენი შიდა სამყაროში შესული ხარ, ხო, აი მაგალითად დაწექი, სადღაც დაჯექი ისეთ ადგილზე, რომ წყნარი ადგილი იყოს, არავინ ხელს არ გიშლიდეს და თვალები დახუჭე. და თუ ფიქრები, არა, ან ახლა დამწყებს ყოველთვის შეუშლის ფიქრები ხელს, აი მაგალითად ის ფიქრები, რომ სულ დარბიან რაღაცა ფიქრები, მაგალითად ის მაგ მოსაგვარებელი, ის მაგ გასაკეთებელი, ის ისეთ რაღაცები შეიძლება მოგივიდეს თავში, რომ 15 წლის რო წინ რომ ვიღაცას რაღაცა ცუდი სიტყვა უთხარი, ისიც მოგივიდეს, გიშლიან ხელს, რომ გულში არ ჩახვიდე. შენ თუ ამაზრებისგან განთავისუფლდები და გულში ჩასვას მოახერხებ, ანუ გათიშვას მთლიანად ამაზრებისას და იტყვი, რომ აი ამაზრების მოგერიებას ისწავლე ისე, რომ თუნდაც უფალო შემიწყალეთი, მაშინ შენ მოახერხებ გულში ჩასვლას. და როცა გულში ჩახვალ, იქ ზოგჯერ ისეთ რაღაცას გეტყვის გული, რომ წარმოუდგენელ რაღაცას, რომ შენ ვერც კი იფიქრებ, რომ ის შეგიძლია შენ, მაგრამ შეგიძლია. თუ გააკეთებ და ენდობი და ირწმუნებ, შეგიძლია. ასე რომ მეგობრებო, გულთან მიმართებაში მუშაობა ყოველთვის ეს არის პირველი საშუალება, რითაც უკავშირდებით ჩვენ უფალს. რამე თუ უფალი არის ჩვენში, ისად არსად არ წასულა, ის არის ჩვენში და ჩვენ თუ მას გამოუძახებთ, მაშინ ჩვენ ვიგრძნობთ მას. ჩვენ თუ მას არ გამოუძახებთ, ის არასდროს არ მოვა შენთან. ზოგიერთ ადამიანს სამყარო და ზეციური ძალები ასეთ მდგომარეობაში ამყოფებენ, უკიდურეს მდგომარეობაში ჩააყენებენ, იმიტომ რომ ადამიანი ჯიუტობს და არ უნდა მისი გაცნობა, და თუ კი ზეციური ძალებს ის უყვართ, უკიდურეს მდგომარეობაში ჩააყენებენ, ისე რომ ადამიანი სიკვდილის წპირას არის მისული, აი სასოწარკვეთაშია, და სანამ ადამიანის გულიდან თვითონ არ წამოვა ის, რომ უფალო, აი მიშველე, ხო, მანამდე არ მოვა უფალი და არ გეუბნება, რომ აი ხლა მე შენ გასწავლი რაღაცეებს. მე მქონდა ეგეთი მომენტი, ზუსტად სასოწარკვეთაში ვიყავი და აი ესეთი ამპარტავანი და ისეთი რო ვიყავი, ჯიუტი რო არა, მე რა თმინდა, მე თვითონ მოვული ჩემ თავს, ხო? აი სწორედ იმ მდგომარეობაში ჩამაყენ, აბა მაშინ მიდი მანახე როგორ მოვული შენ თავს შენ თვითონ. და სწორედ იმ მდგომარეობაში, როცა მე მივხვდი, რომ მე ვერ მოვული მარტო ჩემს თავს, მიმახვედრა უფალმა, რომ ეხლა მჭირდება მე უფალი და უფლის დახმარება. და სწორედ მაშინ დაიწყო ჩემი და ქრისტეს ურთიერთობა, რომ მე ვთხოვე ქრისტეს, რომ მასწავლე რა არის ღვთიური სიყვარული. ჩვენ გონია, რომ სიყვარული, აი ჩვენ ხორციელ სიყვარულში რო ვართ, ვნებაში, ხო, აი ვიღაცა შეგვიყვარდება და მაინც იმას, ვინ შეგიყვარდება, იმას არ უნდი ხარ, ხო? ზოგჯერ ხო არის ეს შემთხვევები.
და ერთი წუთით მეგობრებო გავთიშავ, ეხავე დაგიბრუნდებით. ირეკავენ. Მოკლედ დაგიბრუნდით. Შემთხვევები არის, რას გასწავლიან ამ დროს. Დამოუკიდებლად ცხოვრებას. Დამოკიდებულობისაგან განთავისუფლებას. Ჩვენ სასოწარკვეთილებაში როდესაც ვარდებით, მაშინ ან ვდგებით ისევ და მივდივართ ვაგრძელებთ გზას, ან კიდევ რჩებით იმ სასოწარკვეთაში და ვართ ესე სასოწარკვეთილები ცხოვრების ბოლომდე. Მე მახსოვს ერთხელ კახა ბაკურაძესთან რო ვიყავი თეატრში, ეციუდის შესრულება მომიხდა. ხშირად ვასრულებდით ხოლმე ეს ეციუდებს რა და მუსიკას რთავდნენ და შემდეგ შეგესრულებინა რაღაც ეს ეციუდი წრეში. და იმ დღეს იყო ერთი მღდელი კი არა და ერთი განდეგილი მოსული. Da, ეს განდეგილი, განდობილი. Ნუ მოკლედ ერთი სიტყვით ვინც იყო რა? 10 წელი მარტო ტყეში რო ცხოვრობ, ესე იგი ვიღაცა საინტერესო ხარ. მაგრამ მე ვგრძნობდი მის ენერგეტიკას, ქვეცნობიერად და მოხდა ესეთი რამ, რომ საერთოდ არ მიყვარდა ხოლმე ეციუდების შესრულება, მაგრამ ამ მომენტში მე ძალიან მომეწონა ეს ეციუდის შესრულება, რომ მომიწია და შევასრულა ესეთი რამ, რომ ესე იგი მიურბივარ ვეცემი ხან ვიღაცა მკრავს ხელ დავეცემი ხან ვიღაცა ჩამარტყავს დავეცემი ავდგები მიურბივარ ავდგები დავეცემი ესე იგი სულ და რაღაცა დაცემაში ვიყავი რა ვიცი ხო 17 წლის და ბოლოს შევაღე კარი და მუხლებს დავეცი და всё იქ დამთავრდა ყველაფერი რა იქ ვიპოვე შველა ახლა რა ხდება რო დამთავრდა ეს ეციუდები მე ამ ადამიანმა მადლობა გადამიხადა. აი პირველად გვესტუმრა ეს ადამიანი, ნუ ახლა მაშინ არ ჩანდნენ ამდენი შავებში ჩაცმული კაბიანი ადამიანები და ის რაღაც უცხო იყო ჩვენთვის რა და მე ვერ ვიხვდი რატო გადამიხადა ამან მადლობა რა და კითხე რომ რატო მიხდით მეთქი მადლობას და მე უთხრა ესა მითხრა რომ იციო შენ ესო და მე არ ვიცოდი მართლა არ ვიცოდი იმ დროს არ ვიცოდი მაგრამ როგორც ჩანს ეს ამ ადამიანს გარღვეული ჰქონდა უკვე ის მესამე განზომილება და სხვა განზომილებებში ზედა განზომილებებში იყო და რადგან მან უკვე იცოდა რომ მე ამას ოდესღაც მივხვდებოდი რატო ხო უკვე მითხრა რომ იცი ანუ მე მივხვდი 10 წლის მერე რატომაც მითხრა ეს ამ ადამიანმა ჩვენ გვაქვს რა რომ დავეცემით, სულ ერთია როგორ დავეცემით, ჩვენი დავეცემით, სხვა ჩაგვარტყავს და დავეცემით, თუ რა მოხდება და დავეცემით, უნდა ადგე და წახვიდე ისე. გააგრძელო გზა, სანამ არ იპოვი ღმერთს. ყველაფერი ტყუპსულთან შეერთება, შენ თუ გაგაცნეს ტყუპისული ზეციურმა ძალებმა, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ დაგანახეს კარიბი. Da shen tu am karebs gaagib da shekhval ik mikhvdebi rom es tqupisuli da shens da svats da qvela isin is qvela erti khart gaertianebuli khart ertshi mamashi da shen agar gchirdeba imaze fikri ro es minda imastan qop shen uko imastan khar khvdebi anu chven gvaqs ai es gasagebi ra aris mekhute ganzomileba რა არის მესამე განზომილებიდან გასვლა? მესამე განზომილებიდან გასვლა ის არის, რომ ერთ დროს ყველაფერი ისევ გაერთიანდება. ერთ დროს ყველაფერი ერთი იყო. მე დაიშალა, მაგრამ ერთ დროს ისევ ყველაფერი გაერთიანდება. რაში? ვისგანაც გამოვიდა იმაში ისევ. ანუ მამაში, ხო? მე რო ვამბობ, რომ მაგდალინელი იყო და არის ქრისტეს ტყუპისული თქო. მე სწორედ აქედან გამომდინარე ვამბობ, რომ მაგდალინელი რომელმაც მიხვდა რას ნიშნავს ხორციელი ვნებიდან გამოსვლა და ქრისტეში შეერთება, ხო? სწორედ აქედან გახდა მისი ტყუპისული, პირველი სულია, რომელიც შეუერთდა ქრისტეს. და რომელმაც გაიგო ქრისტე რას საუბრობს. და დანარჩენები მერე შეუერთდნენ, რა თქმა უნდა.
ტყუპისულები ვართ ჩვენ ყველანი ქრისტეში. Ანუ ჩვენ თუ უკვე მესამე განზომილებიდან გასული ვართ და მატერია უკვე დამარცხებული ყავს, ანუ დამარცხებული რა ეხა რა, ომი კი არ არის რომ მოვიგოთ, მაგრამ უკვე გააზრებული გვაქვს რა არის მესამე განზომილება და ჩვენში ეს ვნებები აღმოფხვრილია რომ მინდა, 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 აი ეს მანქანა მინდა, აი ის კაცი მინდა, ის ქალი მინდა, აი ესენი თუ აღმოფხვრილი გვაქვს ჩვენში და გააზრებული გვაქვს რომ კი არ გინდა შვილო შენია, შენია. Mere raro khortsielat is shen tan shens gverdit an shen kaltashi aruzi khar. Is shenia, aba aba shen იგრძენი თუ ეგრე არ არის, შენ თუ შენ გულში ჩახვა, კალთაში დომაზე უფრო ახლოს იქნები მასთან. გულში ჩაიხუტებ ხვდები, გულს გაიხსნი, გულს გახსნი და იქ არის უკვე ისიც და შენც. აი ეს გვაქვს ჩვენ გასაგები. არ ვიცი ამაზე ალბათ ხშირად უნდა ვილაპარაკო მეგობრებო, იმიტომ რომ ეს ადვილი გზა არ არის. ალბათ რა არის იცი მე დიდი ხნის გამოცდილება მაქვს მიღებული აი ამ ჩემთავზე მუშაობაში და ეხლა ვინც იღვიძებს ამას ასეთი ადამიანისთვის იცი როგორ რაღაცა ხშირად უნდა უთხრა ესაუბრო ესაუბრო რომ გაიგოს ხშირად თვითონაც უნდა იფიქროს ამაზე რომ ჩაწვდეს რას ვამბობ ამ ხრივ რომ რა არის ქრისტე ხო აი თამარ მაგალითად ერთ ტყუპის სულმა მიხვდა და გაარღვია მესამე განზომილება, მაგრამ მისმა ტყუპის სულმა ვერ. მაშინ რა ხდება? თუ ერთმა დაიმსახურა, მაგრამ მეორემ ვერ დაიმსახურა, ამ შემთხვევაში რა ხდება? ამ შემთხვევაში მაშინ ტყუპის სული არ არის. ეს არის დუალური სული მაშინ. Dualul sus, idee să stau iac. Dualul sus, ce am trăvași. Mașina, nahe, rogor, ragața, dualul sus. Acum se simt cum ar fi. Urchul idem, zetul nahavi. Ai să arăți dualul sus. Zetul nahavi, mă unește, sus, urchul is prințat gadakceva. Hte bit. Ai inida iani, șavi da tetrim hare. Inida iani stros, șavši zogger tetri izrdeba, da tetri moicav șavs. Am perioci rodesat tetri moicav șavs. Tetrში მყოფი წერტილი იზრდება და შავად იქცევა და როდესაც ისინი იცვლებიან, აი ვიდეო რომ დავდე მე ვენუსის და მარსის ცეკვა. ინი და იანის ცეკვა, ასევე ტყუპისულების ცეკვა, ეს არის კაცი ქალად იქცევა ხანდახან ენერგეტიკულად, განა ეხლა მესამე განზომილებაში ხო არ დავრჩებით, ჩვენ ხო აღარ ვსაუბრობთ მესამე განზომილების დონეზე, ხო? ჩვენ ვსაუბრობთ უკვე მატერიის გარეთ ენერგეტიკებში ყოფნას, მაგალითად ქალის ენერგეტიკაში ხან მამაკაცური ენერგეტიკა შედის, ხან კაცის ენერგეტიკაში მდედრული ენერგეტიკა შედის. აი ზუსტად მაგ ცეკვაში კარგად ჩანს, რომ ყველაფერი იცვლება შენში იმაში. ცვალებადია აბსოლუტურად ყველაფერი. ეს ინი და იანის ტრიალი ტყუილა არ მოუგონიათ. ქრისტემ ტყუილა არ თქვა, რომ ვინც რომელი ქალის კაცად იქცეს, ის სამშვენელ მან სამშვენელი დაიმკვიდროსო, ანუ სასუფეველი დაიმკვიდროსო, ხო? ეს ყველაფერი, ანუ აი გონება გახსნილ ადამიანი ყველაფერს ერთმანეთს აკავშირებს, იმიტომ რომ ყველაფერი სულიწმინდის ნაკარნახებია. Და აი ამ შემთხვევაში, როდესაც დუალური სული უკვე ვერ ხვდება და ტყუპის სული კი განზომილება, მაგრამ მისმა ტყუპის სულმა ვერ მოახერხა იმ განზომილების გარღვევა, ხო? ეს არის ზუსტად ის, რომ პრინცესა ვერ ახერხებს ურჩხულის პრინცად გადაქცევას. ამ შემთხვევაში რა უნდა ქნეს პრინცესამ? ანუ ზღაპრები გვაწვდიან ჩვენ პირდაპირ მიმაებს რა. გვიკარნახობენ, ესე რომ ვთქვა. გამოცდის დროს. პრინცესამ უნდა ქნას ყველანაირად, უნდა ეცადოს თავისი გული გახსნას, ანუ თავის თავზე იმუშაოს, დაითმინოს, იმდენი დაითმინოს, სანამ ეს პრინცი ამ პრინცის ღრიალიც გაიგო, ანუ გაუძლოს ამ პრინცის ღრიალსაც და კლანჭებსაც და არ შეეშინდეს, ხვდები? აი ეს ურჩხული, რომელშიც პრინცია, ხო? ხო საშიშია ხა ურჩხულად რომ ხედავ, მაგრამ ეს პრინცესა ხო ხედავს მასში, მასში პრინც ხო ხედავს, ხო? და აი მისმა რწმენამ უნდა გაარღვიოს ის, რომ ეს ურჩხული მოეხსნას ეს ურჩხულის სახე და დაინახოს მასში პრინცი. თუ პრინცესამ ეს ვერ მოახერხა,
Rakuia mag multmin sagar maxos, urchuli da, zetunahavi. Tu ara, zetunahavi, ara, hoicit razet sari sauber. Tu manes ver muacher harom, arirts munada, aricalicia, ima, tavis tauzi aricalicia, ara, tu mas sheshinda, da gaiksa murchulis gan, da tvaro e sad movedime, ra, sasahleri, sasahle, kacome. Ac mama ce îmi spune, zic, ho, e greu, e greu, e greu, e greu, mama dai garge, tu la gazet, ava mama mi se sadzebne la te scogo, da, mere, mohte pe sadgața, i se adgilze, sada zurchuli, da, amurchuli se ici saman, romara, e zurchuli, chiar e zari prinți, ama și urchuli și hedeau silama, se scuebi, ia nu, im sigrme și sol hedeau smisas, da, chit în gaudine, gada, gada, acces, prințat. E grea. Șenirț mena achițite ba imșem ho și ram dinat câța ams. Ram dinat ari ha șenirț mena și. Șentu șentau tan, șentau zert guliar ca mohodi ho. Ic imisi șemusul iazri, imisi, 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 da, imisi. Da, gabne, ăsta e tu, a, ho, e grea, martla e grea. A, ho, e grea, martla e grea, aru, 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 ese kna, anu, da mi huira, da, da, clanche bi gamuacina, ese gira urchulia, ca su gamane, bostavi, armi, da, mi magas. Hohte bit, rashi, ese, mi rashi, uite, stebit, hohte bit. Shen tu, shen irc menashi, argazli, erdi, da, ar, hei, mi rukur suit, cu ise ikneba, psio, imita unu, ese aris, ese. Shen sitwa zala, shen azrib zala, rogurs, moi picreb, da, rogurs, gadat, cu et, ise gadat, cu deba. Ahoda, ase rom tu, ce gwinda ro urchuli davtovot urchulat, ce davtovot urchulos urchulat, magram tu ce gwinda rom urchuli gadavaksiot princat, mașin urchuli gadaikseva princat. Ogot, imaze mușaobit, chiar ro imaze operație pčautarot, ce tauze mușaobit, ce nu da na ho imaze imhela siguaruli, guli gahsnili rom, ce ma gulis gahsnam ho. Mas muan domos, șenaire, opnare, șen twist, taugaz, ganzirua, anu tauisi, imitan gamosla, tauisi, charchotan gamosla, tauisi, aiam, binzuria, ravici, raci, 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 Sulertia, ehla arsebops, iseti ratover, hotevit, holme, handahani, si arsebops, adamiane, biromlevit, tuitonat, undat, magram, zogi, jados, questionaris, smok, ceuli. Tkoncar, mai tine, zalian, peuri. Anu, za jados, se mokmet, bis kresh, aris, smok, ceuli. Da, rotezat, gamot, stahdeba, girti, adamian, gamot, stahdeba, gamot, stahdeba, coltis, ur, adamian, shoris, da, gamot, da, smerti, gizos, coltis, im, adamian, tan, romeli, adamian, schvela, zemetat, kihors, hdebi, ai, zox, shultan, utschops, gamot, stas, ai, vins, kihors, coltis, zemetat, im, adamian, tan, gizops, gamot, stas, da, eschdeba, ur, adamian, shoris. Tu șen tlii rom, magalta disadamieni romelic, kihuar sari chaobș. Am șen tlii, da, hedav rom, ești tuiton veramotis, ho, șen tlii, pe zvera, herheb. Anu ragața mas, vigața am ragața, jados, zemok medeba, gaugeta, ho. Raimar jobs bolos razgub nebian zhabrebi, da, colonairi, motrobebi. N-am duli siguaruli. Upirobo siguaruli. Ხთიური სიყვარული. Აი, ეს იმარჯვებს ბოლოს. ყველაფერს ანგრევს. Აბსოლუტურად ყველა ჯადოს ძალას ანგრევს. ხთიური სიყვარული. უპირობო სიყვარულია ხთიური სიყვარული. Აბსოლუტურად ყველა ზემოქმედებას არღვევს და ანგრევს ეს სიყვარული. Და სწორედ ამიტომ არის ნათქვამი, რომ სიყვარული არის უმაღლესი საფეხური. Da, mase upro magali sapehuri aris rtsmena. Siguaruli rtsmenis gareshe ar arsebobs. Qoveltvis shegatsdens ragatsa azri, rom ar aris ese. Shemova ik ragatsa bneli azri, ro ai es sazizghari ra gamiketa. Ხდები, ესეთი რაღაცები ხო არის, ჩვენ ვიცით, ამას ვიცნობ, ჩინაგანი მდგომარეობას, ვინც თავის თავში უმოგზაური ადამიანს ის იცნობს, რომ ეს რა გამიკეთა კი არა?
ის თუ ესეთ დაბალ ვიბრაციებშია, მაშინ მე ვიმუშავებ მასზე, რომ მასზე კი არა, ჩემზე, რომ მას დავანახო. Ჩემმა ვიბრაციებმა მისი ვიბრაციები ამოწიოს მაღლა. ოღონდ არ უნდა იმუშაო იმაზე, რომ აი იმის გამო აკეთებ. Imis gamo ki ara ketep, qualaper shens gamo aketep, ro itsode. Shen tu sasotsarqvetashi khar, kho rom imastan ginda. Es imis gamo ki ar khteba, shens gamo khteba. Anu qualaperi sabolo jamshi chvens gamo khteba. Magram chven vart visi gamovlineba. Chven tu ar davinaghit erti kide chvenairi. Ratko agmertma ra aris u adami, tsodo aris, kho? Ar ari, ar vargao. Anu ჩვენ სარკი არ აგვაქ. ვერ ჩავიხე, ვერ გავიგებთ ვინ ვარ, ჩვენ ვინ ვართ, თუ ჩვენ ჩვენაირი არ დავინახეთ კიდე. სარკიში თუ არ ჩავიხედეთ. Და თუ ჩვენ სარკეში ჩავიხედებით, ხო, და დავინახავთ ჩვენ თავს დაცემულს, ანუ იმ ადამიანს დაცემულს, სადღაცა, აი ჩვენშიც არის ეს დაცემულობა, უფრო მოძებნოთ რომელ უჯრაში დევს. ხები? შეიძლება დაცემულობა სად იმალება, იცი? Შენში, ვთქვათ, ადამიანში, როცა უკვე თავისთავად გონია, რომ აი მაღალ ვიბრაციებზე დგას და რაღაც. ხო, შეიძლება იმაში იმალება, რომ ნახე, აი ახლა მაგალითად ვიღაცა მომადგა დამეხმარეო, თუნდაც ვიღაცა რო გთხოვს დამეხმარეო და შენ უთვა დაიწყოს, არა მაგ. ხო? ხო, ეტყოს შეიძლება თქვა არა მაგ. აი აქ იმალება თუნდაც. ახლა რახან სამყარო მომაწოდა პირდაპირი აზრი რა უნდა ვთქვა, ხო? გეტყვით პირდაპირ ას რა უნდა ვთქვა. ხო, აი ეს უფრო შეიძლება მანდიმალება. შეიძლება რაღაცნაირად შინაგან განკითხვაში იმალება ეს აზრები. Თქვენი დაცემული მდგომარეობა შეიძლება თქვენი თავის განკითხვაში და არ პატიებაში იმალება. ესეც დაცემული მდგომარეობა, როცა შენ თავს არ პატიობ რაღაცას, რაღაცას, რაღაცას ხდებით. Და ეს გავთიშოთ. Ჩვენ უნდა ვეძებოთ ჩვენ თავში, სად გვა გამოსასწორებელი. აი ამ მოდი ამ მაგალითზე ვილაპარაკოთ, ეს პრინცესა და ურჩხული რომ უნდა გადააქციოს, აუ სულ მავიწყდება. რა სახელები როცა მჭირდება, მაშინ და მავიწყდება ხოლმე ეს რაღაც სისმაკ სინდრომე. ხო, ამ გოგოს, გოგო არის თუ პრინცესა არის თუ პრინცი არის თუ ვინც არის, პრინცესა კი და ურჩხული და ურჩხული ხომ გადააქციოს მაგალითად იმათ, რა ქვია, პრინცად და ნახი და საინტერესო რაღაცა არის. Даже ისეთ სამყაროში მოხდება, რომ თეფშებიც კი ლაპარაკობენ და ჭიქებიც. Ეხა ვიღაცას, რომ ვიღაცამ რო თქვას, რომ მე იცი რა, ამ თეფშმა ესეთი რაღაც მითხრა. Და ამ თეფშმა რაც მითხრა, ის გავითვალისწინე. Და პრინცე ურჩხული გადავაქცია პრინცად. ხო, იტყვის ვიღაცა, ე შვილო შენ ვერ ახარ, წადი ფსიქიატრთან, დალიე წამლები რაღაც, ხო, იტყვის რა. არა და მე გითხრათ, რომ მე მაგალითად ხეების მელაპარაკებია. ხვდებით? ანუ ჩვენ ყველაფერში უნდა დავინახოთ ღმერთი. Და ეს არ უნდა ჩავთვალოთ ისე, რომ რაღაცა არის ბოროტის. ყველაფერი ყველა ნიშანი მოდის შენ თან ღთიური განგებით. Და ყველაფერი ლაპარაკობს, ყველაფერი ლაპარაკობს, აბსოლუტურად ხმებიც ლაპარაკობენ. აი ნიავიც ქარიც ლაპარაკობს, ყველაფერი ლაპარაკობს. შენ უნდა ისწავლო მათი ენა. წმინდანებს პირდაპირ შეუძლიათ ბუნებასთან საუბარი და როცა მოისურვებენ, სთხოვენ მათ, რომ წვიმა წამოვიდეს და შეისმეს. სამყარო ხდები და მართლაც მოდის წვიმა. ეს არაერთხელ მაგალითი ყოფილა ჩვენს ისტორიაში. მაგრამ ეხა რა არის ეს? რატო? საიდან ისწავლეს იმათმა? ვინმე მასწავლა ეს ენა? არა, თვითონ ისწავლეს. თავის გულში მოგზაურობით ისწავლეს ეს ენა. და მე მჯერა, იმიტომ რომ მეც ვიცნობ მაგ სამყაროს.
Ne mai este tizliari cerveru arroft xau sam caros da. Ubralat. Ara rogur ara. Copila este chem xauat. Copila. Echla nache. Tu gasar gaut visa upre. Vici, rog ძალიან ძნელია ამის გააზრება და ზოგჯერ ადამიანს ეჯიუტება ხოლმე შინაგანია არსი რომ აუ არ მინდა მე მინდა ეხლა მინდა ხორციელში დავრჩი აი ხორციელად მინდა ვისი ამონო არა მინდა აი მინდა ხო მოგიყევით ეს არის ურთულესი პროცესი ჩარჩოს გარღვევის აი სწორედ ვნებიდან გამოსვლა ვნებიდან გამოსვლა ის რომ მასთან გინდა ხო აი აქედან გამოსვლა არის როგორც მოკვდი და დაიბადეს პროცესი. დაიწვი, დაიფერფლა და დაიბადეს პროცესია და ეს არის ურთულესი პროცესი მე მესმის ყველა ადამიანის, ვისაც ისევ იმ მდგომარეობაში დარჩენა სურს. მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ამ მდგომარეობიდან გამოსვლა არის უადვილესი მომენტი, როცა შენი ნებით სთხოვ ღმერთს. ღმერთი შეგისრულებს. მაგრამ მე მახსოვს აი როცა ვთხოვდი ღმერთს რომ მე თვითონ აი ამის გამო ქრისტეს ნუ დამაკვარგვინებ თქო ძალით ვთხოვე იმიტომ რომ მე ვიცოდი რომ აი თან არ მინდოდა რომ ეთხოვნა და თან დავაძალე ჩემ თავს რომ ეთხოვნა იმიტომ რომ სხვანაირად არ გამოვიდოდა რა აი როგორ გინდა მატლი გადაიქცეს პეპელად იმიტომ რომ თუ არ დატოდა არ გამოვიდა იქიდან თავისი ნაჭუჭიდან თუ რაც არის ჭუპრიდან ხო ვერ გაშლის ფრთებს და შენ თუ იმ ჭუპრში გინდა დარჩენა ხო მაშინ შენ ის თხოვნა რომ ღმერთო მიხსენი ამ ვნებისგან არ მოგინდება ვერ მოგინდება ვერ ამოს თქვა ვერ ენას კი არა გონებას ვერ მოაწყობ ისე რომ სთხოვო ღმერთს იმიტომ რომ შენ გინდა ისევ იმ მდგომარეობაში დარჩენა და მესმის თქვენიც იმიტომ რომ ადვილი არ არის ურთულესია, აი ამაზე რთული არაფერი არ არის ალბათ. ყველაფერს გააკეთებს ადამიანი, მაგრამ ამაზე რთული რომ ნებით დათმოვნება არის ის რომ ევა დაიბადოს ახლიდან. ჩვენ გვქონდა ამაზე საუბარი, ხო? რა უნდა ქნას ევამ თუ ევა შეჭამეს. გახსოვთ ეგ ვიდეო? ვინაპარაკი, ბევრი. ეხლა ერთი კარგი რაღაც მომეწონა მე რჩეულ სერიალი რომ არის გადაღებული რჩეული ესე ქვია და იქ არის ერთი მომენტი ესე იგი მაგდალინელი არის ეს ეხლა იყო არისო არავინ არის ის მაგრამ რეჟისორმა ესე გადაწყვიტა და მე მომეწონა ეგ მომენტი და რა მომენტი მაგდალინელი არის ესე იგი იმის ნიადაგზე რომ ერთ-ერთმა სამხედრო პირმა იგი ნუ გააუპატიურა ამ ნიადაგზე არის მაგდალინელი ძალიან დეპრესიაში და მისი სიზუსტი არის ის რომ დალევა და თამაში და როდესაც ქრისტე გამოჩდება ის ხომ გამოიყვანს მდგომარეობიდან ქრისტე მაგდალინელს რა და მაგდალინელი ბოლოს ქრისტეს ხო გაყვება მიყვება და სწავლობს ქრისტესთან მაგრამ არის ერთი მომენტი რომ მაგდალინელი უკვე ვეღარ გრძნობს ქრისტესგან ყურადღებას და ყურადღებას რო ვეღარ გრძნობს და ქრისტე სხვა მოწაფეებზე უფრო გადართულია მაგდალინელს ისევ დაეწყება ეს დეპრესია ხდები და ნუ მოკლედ წავა და აიღებს ყველაფერ ფულს რაც აქვს შეგროვილი საერთო იმიდან კასიდან და წავა და დახარჯავს ამ ფულს და ითამაშებს და მოკლედ ისე გამოთრება რომ ღებინებამდე გამოთრება რა. ხო და ეხლა როცა გამოვა მდგომარეობიდან ხო უნდა დაბრუნდეს ისევ ამ ჯგუფში უკან ქრისტესთან და წვენია რომ დაბრუნება წვენია და ქრისტესთან შეხვედრას წვენია რა და რომ მივა უკან და შეხვდება ქრისტეს ეს რაღაცას ეტყვის სიტყვებს რა რომ რა გეკონაო რომ შენ ამას აღარასდროს არიზავდიო ანუ ხვდები ქრისტე რაში ანუგეშებს იცი მას რომ დაცემული ბუნება შეიძლება ისევ და ისევ ამოყოს თავი შენში მაგრამ
ეს არ ნიშნავს იმას, რომ შენ ცოდვილი ხარ. ხდები? Შენ უკვე ისეთ მდგომარეობაში ხარ, რომ შენ ცოდვას ებრძვი. Შენ ცოდების სინანულში ხარ. Შენ თუ მანამდე აკეთებდი ამას სინანულის გარეშე, ეხლა უკვე სინანულით აკეთებ. Ისე რომ არ გინდა და თავს ვერ ერევი, მაგრამ ნანობ, როცა ვერ ერევი თავს. Და ეს ამან სასოწარკვეთილში კი უნდა ჩავგაგდეს, იმედი უნდა მოგვცეს, რომ ჩვენ ქრისტე ამასაც გვპატიობს. Და ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე კიდე უნდა დაუშვა და კიდე ნებით. Არამედ თუ ვთქვათ, მე მოვხდი ისეთ მდგომარეობაში, რომ ისევ დავეცი, ხო? მოინანე. Გაძლევს ქრისტე ამის საშუალებას, რომ შეინანო. Იმიტომ რომ დაცემული მდგომარეობის განკურნება ჩვენი მემკვიდრეობით, რაც გვაქვს ჩვენ ადამ და ევასგან, იმის განკურნება რთულია, მაგრამ არა მიუღწეველი. წავედი მეგობრებო, ეხლა მე კიდე ბევრს ვისაუბრებ, მაგრამ მე მგონი ჯობია რომ დავასრულო და დღეს მივდივარ სწორედ იქ ლექციასავით ტარდება მამაკაცისა და ქალის თემაზე და საინტერესო იქნება რას ისაუბრებენ. აბა კოცნით, გეფერებით და გემშვიდობებით დროებით.